რაც თავი მახსოვს აზიაზე ფიქრი ყოველთვის რაღაც ღრმას აღვიძებდა ჩემში. თუმცა ამ სამყაროში განსაკუთრებული ადგილი ყოველთვის ტაძრებს ეკავათ. მიუხედავად იმისა, რომ იმ კულტურისგან, სადაც გავიზარდე, ასე შორს იყო, არასდროს მიგრძნია გაუცხოება. წარმოვიდგენდი საუკუნეების ისტორიით სავსე ძველ ტაძარს, ბუნებაში ჩაფლულს, რომელიც უსასრულო სიმშვიდეს ასხივებდა და მჯეროდა, რომ რაც უფრო მიუახლოვდებოდი, ეს ენერგია ნელა შენში გაიღვიძებდა და თითქოს თავის ნაწილად მიგიღებდა. ახლა როცა უკვე ერთი წელია რაც აქ ვცხოვრობ, ყოველ ჯერზე როცა ტაძარს ვესტუმრები, ზუსტად იმავე შეგრძნებას ვუბრუნდები. და ამ გამოცდილებამ კიდევ ერთხელ დამარწმუნა ერთ რამეში. ჩვენ შეიძლება ერთსა და იმავეს ვუყურებდეთ, მაგრამ სრულიად განსხვავებულ რეალობას ვხედავდეთ. ჩვენი გამოცდილება, მსოფლმხედველობა და აღქმა განსაზღვრავს იმას, თუ რას ამჩნევს ჩვენი გონება. ალბათ სწორედ ეს არის ადამიანის გონების ყველაზე ლამაზი საიდუმლო. სამყარო ყველასთვის ერთია, მაგრამ თითოეული ჩვენგანი მას სრულიად განსხვავებული თვალებით ხედავს.